მოგესალმებით ჩვენო მაყურებლებო, გამომწერებო. დღეს ჩვენ გვეყოლება ვიდეოში FX-ები. ძველი თაობის FX-ები, FX35-ები და ახალი თაობის FX-ი, ანუ QX70. ორი ყველაზე გამორჩეული FX35 საქართველოში. ეს იასამნისფერი და შავი. რომელსაც გაკეთებული აქვს მოდიფიკაციები, როგორც ვიზუალზე, ასევე ინტერიერზე და ასევე ტექნიკურ დეტალებზე. მაგას მოგიყვევით თუ რეები აქვს გაკეთებული ამ მანქანებს. ეს მანქანები არის 3 და 5 Wiki 35 ძრავები დევს ამ ორ FX-ში და ახალ QX-ში დევს უკვე 3 და 7 ძრავი. ძველ FX-ებს რაც შეეხება იგივე ცხენები აქვს, რაც G35-ებს, 280 ცხენი, 286 ცხენი და 365 ნიუტონ-მეტრი. ახალ FX-ს რაც შეეხება, იგივე ძრავი დევს, რაც G37-ში, Z370-ში, 320-330 ცხენის ძალით და ნიუტონ-მეტრი ამასაც იგივე აქვს, 365 ნიუტონ-მეტრი. წონებს რაც შეეხება, ძველი FX-ები არის ტონა 900-მდე, 1870-1890 კილოებია და ახალ FX-ს რაც შეეხება, ანუ QX არის 2 ტონა და 200. ცოტა მეტი რა. ხო, ეს ორი FX-ი ამ შემთხვევაში არის უკანა წამყვანი, რაც შეეხება QX ეს არის 4-ვე წამყვანი რა. ძველი FX-ებიც გამოდის როგორც 4-ვე წამყვანი, ასევე უკანა წამყვანები და ახალი QX-ები უკვე 4-ვე წამყვანია ყველა. ძველ FX-ებში და ახალ QX-ში ძრავებსაც ჩაგახედებთ, განსაკუთრებული არაფერი, მაგრამ მიხვდებით თქვენ თვითონ რა ხდება. წვას რაც შეეხება ამ ავტომობილების, ძველი FX-ები წვავს 12-დან 14 ლიტრამდე და ახალი FX-ებს რაც შეეხება და QX-ებს ეგენიც დაახლოებით იგივეს წვავენ. ცოტა არის სხვაობა წვაში, რა შეიძლება 1 ან 2 ლიტრი იყოს მაქსიმუმ სხვაობა ამ ძველს და ახალ მოდელებს შორის წვაში რა. კაროვკა უკეთესი უყენია QX ვიდრე ძველს უყენია 5 სიჩქარიანი ავტომატური კოლოფი და ახლებს რაც შეეხება უყენია 7 სიჩქარიანი ავტომატური კოლოფი რა. დანარჩენი გამოვლობას რაც შეეხება, საკმაოდ ნორმალური გამოვლობა აქვს, თუ არის 4-4-ზე ამძრავი. თუ უკანა წამყვანია როგორც ეს ჩვენი FX-ები, მაგ შემთხვევაში დიდად ვერ გამოირჩევიან გამოვლობით რა. თუმცა გართობა შეგიძლიათ რა, იქ დონატები, იქ რაღაც სრიალი შეუძლიათ ამ მანქანებს. თან ორივე მანქანა არის პადუესკაზე, პადუესკა აყენია ორივე მანქანაზე და საკმაოდ კარგად უჭირავთ თავი რა, დაბალანსებულია. ორივე ტრასაზე კარგად დგას, ორივე მანქანა მაღალ სიჩქარეზე. სიმძლავრეებს რაც შეეხება ახლა ამ კონკრეტულ მანქანებზე, გამშვები აქვს სამივე მანქანას გაკეთებული. ძველ FX-ებს ამ ვარდისფერს აქ 3 და 7-ის კოლექტორები უყენია და ტრასა მერე მთლიანად აწყობილი აქვს. ასევე შემშვებიც აქვს გაკეთებული ამ კონკრეტულ მანქანას. რაც დაახლოებით 20-30 ცხენის ძალას აძლევს რა. ამ მანქანასაც 3 და 7-ის გამშვები კოლექტორები უყენია, ტრასაც აწყობილი აქვს. პადუესკაც უყენია, ტორმუზებიც ახალი FX-ის აყენია, QX-ის, აკებონოს სისტემის, S-ის, რაც საკმაოდ კარგია. თავის მოდელებთან შედარებით, ანუ ქარხნულ მოდელებთან შედარებით ეს FX-ები საკმაოდ ჩქარებია და კარგად დადის. ნუ ცხენის ძალებს შეიძლება დიდი კატასტროფული რამე სხვაობა არ იყოს, მაგრამ სიარულში ეტყობა ორივე მანქანას და დადის უკეთესად, ვიდრე დადიან ქარხნულები. ასე რომ ვიზუალურად ხედავთ, დაგათვალიერებინებთ კიდევ და ძალიან ლამაზები არის, ძალიან გამორჩეულები. საქართველოში მე ვიტყოდი, რომ ორივე მანქანა არის ექსკლუზიური და საკმაოდ მიმზიდველი, ესე რომ ვთქვათ. ერთი შეხედვით შეიძლება ვერც კი მიხვდეთ რა მანქანა არის, თუ არიცით კარგად. ბოტიკიტები უყენია ორივე მანქანას, ამ ვარდისფერს თვითონ მე პატრონემ გააკეთა თავისი ხელით ყველაფერი. ამ შავს რაც შეეხება, ჩამოტანილი არის ბოტიკიტი და აწყობილი არის.
გამოიყურება ორივე საკმაოდ ლამაზად. კარგი, ახლა ძრავებში შეგვიძლია ძრავებიც ავხადოთ, კაპოტები. ეს არის ძველი FX-ის ძრავი, WQ 35D 3.5 მოცულობის. ამ შემთხვევაში სრულიად ქარხნულად არის ყველაფერი, უბრალოდ შლანგები არის დამატებული top speed-ის, ლამაზი და აყენია oil catch-ი. დანარჩენი გამოიყურება აბსოლუტურად როგორც ქარხნული ის. ამას რაც შეეხება ეს ცოტა ბინზურია, მაგრამ ეს ტალახებში მოუწია სიარული, ზამთარია და ცოტა დასრულია, მაგრამ არა უშავს. ეს არის 3.7 WQ 37 VH-ერი, რომელიც ასევე საკმაოდ გამძლეარი და საკმაოდ გამომდგარია ჩვენს პირობებში, იტანს ყველანაირ წვალებას. ეს კატების ნაფეხური არის, ხო? ხო, აქ ზამთარში იძინებენ კატები, თაგვები, შედიან თბილად ზინავს ზამთარში სიცივეში. ხო, ესეც WQ 35D არის, იდენტური ძრავი, რაც იმ შავში. უბრალოდ ამას გაკეთებული აქვს დიდი ინტეიკი უყენია, სპორტული შემშვები. Z350 პლასმასის ხუფი უყენია, დანარჩენი აქაც იდენტურია ყველაფერი რა. ეს ძველი ძრავების და ახალი ძრავით საკმაოდ გამომდგარია, კარგად მუშაობს, არ არის მან ფუჭებადი. და რავი, საოჯახოდ ეს ძველი მოდელებიც და ახალი მოდელებიც საკმაოდ კარგია რა ჩვენ პირობებში. ძველი მოდელის ყიდვა შეგიძლიათ ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში დაახლოებით 4000-დან 6000 დოლარამდე, მდგომარეობის და მიხედვით და ახალ QX რაც შეეხება დაახლოებით 10000-დან 12000-ის ფარგლებში შეგიძლიათ ამის შეძენა ან ჩამოყვანა უკვე. ამას ძველ მოდელს უკვე ვეღარ ჩამოიყვა. ხო, ამ მანქანას რაც შეეხება, სალონი სრულიად განახლებული აქვს, შეკერილია თავიდან ბოლომდე. საკმაოდ ლამაზად გამოიყურება. ზოგადად ამ მანქანების ძველი FX-ების ტკივილი რაც არის, ეს არის ტორპედო. მალე უფუჭდება ტორპედოები, არც კაი ხარისხის არის გაკეთებული და მზეზე სკდება პირს აღებს და თითქმის ყველა FX-ის პატრონმა იცის, რომ ამის ტორპედო არის საკმაოდ ცუდი. ამ კონკრეტულ მოდელსაც გაკეთებული აქვს ტორპედო, საკმაოდ ლამაზად გამოიყურება, მინდა გითხრათ. რულიც გაკეთებული აქვს და შეკერილი არის. ესე გამოიყურება ძველი FX-ის სალონი. მონიტორი ფუნქციონალური, ყველაფერი მუშაობს. ამ ასაკის მანქანებისთვის საკმაოდ ნორმალური სალონი და ფუნქციონალური. ეხლა რაც შეეხება, შეგვიძლია ვნახოთ ახალი QX-ის სალონიც. ეს QX-ი არაესი არის და რაღაცეების სხვაობა არის სიდენიებში, სიჩქარეების გადამთვალებით, ხელის გადამთვალები და რაღაცები არ აქვს, მაგრამ ამ მანქანის სალონი საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება და ამ ფასიანისთვის შეგიძლია ნახოთ. მოცულობაც ისეთი აქვს, ტევადი, ასე თუ ისე. აი მე არა ვარ დაბალი, საკმაოდ ისეთი სიმაღლე მაქვს, მაგრამ უკან საკმაოდ კარგი ადგილი არის რა. ძველ FX-თან შედარებით ცოტა უფრო დიდი ადგილია უკან ამ შემთხვევაში. მძღოლიც საკმაოდ დიდი არის და უკან აქვს გამოწეული სიდენიები და რავი, კარგად ვზივარ. ზემოთაც არის ადგილი და რავი, საკმაოდ არის სივრცე რა. კამერებიც აქვს 360 გრადუსით ხედვით, უკანა ხედვის კამერა და რავი, ყველაფერი აქვს, რაც ჭირდება თანამედროვე ავტომობილს რომ კონდეს. სიარულითაც ახალი მოდელები უკეთესად დადის და უკეთესად სამართავი არის, ვიდრე ძველები რა. ეხლა ამ მანქანის მეპატრონეს ძველი FX-იც ყავდა, ესეც ყავს და შედარებას რო აკეთებს, გაცილებით გაუმჯობესებული არის ბევრი რამე რა ამ მოდელებში. სიარულს რაც შეეხება და აჩქარებას რაც შეეხება, ახალი FX-ები, სადაც 3.7 ძრავიდეს უკვე, გაცილებით უკეთესად დადის ვიდრე ძველი FX-ი. მაგასაც ვნახავთ, როგორ დადის ძველი FX-ი 3.5 და როგორ დადის ახალი FX-ი, ანუ QX-ი და როგორი აჩქარებები აქვს რა, მაგასაც ვნახავთ ჩვენ არხზე. დაველოდოთ და მაგ ვიდეოებსაც შემოგთავაზებთ. 2 hours later.
Короче, რა გამოდის? Сразу ამოვჩდით заездებში. ეს რა კარგად წავიდა დო. Короче, ვერ მოვასწარი თქმა, сразу დაიწყო заезды. რის თქმა მინდოდა. FX35 ცალხიდიანი და შენი ხო ორხიდიანია. შენი კვადრო არის. Короче, ცალხიდიანი ეხლა გამოვიდა რაღაცა უფრო სწრაფი. რავი, ნახოთ ეხლა კიდე ერთხელ ჩავაჭერთ, შენ ჩეკი გინდია, ხო პახოვდი კიდე? რის გამო? აბა ეხლა გამოდის მეორე ჩვენი заезды. მაგან გადმოდის. რავი, როდის დაიწყო ეხლა გასვლა წინ? 120-ის მერე? ეხლა გავცვალოთ პასაჟირები და რაც თქმა უნდა. პასაჟირები, კაი, მე გადავждები, იქ დავნახოთ. იმიტომ რომ გაგახსენებთ 130 კილო ოპერატორი არის. ძალიან ცუდი პასაჟირი ვარ. თან ჩვენი მანქანაც პახოვდო მძიმე არის. კვადრო რო არის და ის ცალხიდიანი. აბა ვნახოთ, გადავუჯდები და ვნახოთ როგორ ივლით. კოჩი, ეხლა ვნახოთ როგორ ივლით. ადრე გასრებდა, ხო? ანუ თან ეხლა ჩეკი, შენს გინთია ჩეკი. Короче, ორივეს გინთია ჩეკი. მოსული თემა არის რა. რავი, ოღონდ ადგილიდან გადახდი რა, ეს ფაქტი არის. რავი, ჩემი ჯადო უნდა გამოგიყვანო ეხლა. გადაო. მართლა? 1 2 3 Короче, ეხლა ვსინჯავთ მეორე სიჩქარეიდან 60-დან. აკრიფე? ერთი, ორი, სამი. მანქანამ შეუშალა. ჩემთანაც გავშიჯოთ ახლა. პროსტა გავიდეთ რა. პროსტა ძველის და ახალის სხვაობა ვნახოთ. ძველი და ახალი სხვაობა. მე? არა. მე ხო ზეთი მყავს საგაზაო და ეს პროსტა ყოველდღე რო ვიარა. არა, პროსტა ვსინჯოთ, გავგორდეთ. შენ მარტო წადი. და ჩემთან პასაჟირი იქნება რა. თან ბაგაჟნიკში რაღაც ხარახურები მაქვს და წონის პონჩი მეც ისედაც უფრო მძიმე ვარ. Короче, ჩემ მანქანამდე ვერ მივედით, კიდე ერთი заезды უნდა იყოს. კაი, ნორმალური ბრძოლა რო იყოს. ნახოთ, მეორედან 60-დან. დაველოდოთ. 1 2 3 ატრაკი პროფესიონალი. გვეწევა, რავი, ეხლა მესამეში გვეწევოდა, ხო? მესამეში და მეოთხე რომ სანამ მივეცი ცოტა გავიწიეთ რა. არ გაგიშვებ, ხო სანამ არ გაგვასწრებ. პირველიდან თუ რა ვქნა? მეორედან დავაჭიროთ. რა, თუგი და პირველიდან დავაჭიროთ. რავი, რა მნიშვნელობა აქვს?
Короче, ნახევარი корпуსი ჩვენია რა. Короче, წამო ეხლა ჩემს გამოვიხო თუ რა არ გაგვიშვებს. Короче, როგორ გამოვიდა? 1 2 3 ზაიზი როვნი გამოვიდა პლუს მინუს რა, ერთი ეწევა, მეორე გადის, короче, ესეთ პონჩი. მე რო უჯექი იმასთან, იმიდან გადიოდი და ეხლაც ნახევარი корпуსით გავხედი. რავი, ნიპლოხა. ეხლა ჩემთან გავდესო, ჩემთან ორი ადამიანი იქნება, შენ მარტო იქნები რა და ეგ არის. ცოტა გეგმები აგვერია. გამოიჩნდა Nissan Juke. 1 და 6 турბო არის თუ რავი, короче, турბოზე არის, ფაქტი არის. და просто რავი, პრიკოლის პონჩი ვსინჯოთ რა. ჩვენ Yasani-ფერი ხო არის? ჩვენ Yasani-ფერის короче, короче, ჩვენ FX-ით ვართ და ის არის Juke-ით. საიდან რა პირველიდან დავაჭიროთ? ადგილიდან აქედან და დაგით. დავარ. ვაიმე ტელეფონი გადამივარდა. არა, ბრატ, პატოკი არ გამოვა. რავი, ჯუკთან აზრი არ არის. მე მეგონა ეხლა турბო რო არის, უფრო გავიდო, თან პოლნი პრივოდი ხო არის. მიდი. რავი ბრატ, ჯუკი არ ყოფილა ისე ძალიან სწრაფი როგორც მე გვეგონა. მე მეგონა რომ ადგილიდან ეხლა გადახტებოდა და ვერ დავეწევოდით რა. 1-2 კუზო, მაგ მინიმუმ მეგონა ადგილიდან გავიდოდა. და რავი, და 1 და 6 турბო უფრო ჯანზე არ არის? ბიჭო, არ ვიცი ეგონთან არ ყოლია არასოდეს ანუ არა. დადის, აკაიფო დადის აშკარად. უბრალოდ არ ვიცი, ჩემ მანქანას რა ეტაკა და ისეთ ხოძია თუ ეს კაი პასაჟირი გაქვს. ინერცია დაგიმატე. короче, იტოქში მიდივართ ჩემ ჯიპთან, 3 და 7-თან. იმასთან ადგილიდან შეიძლება, თუმცა ადგილიდან მე უფრო კარგად წავალ უეჭველი. 6 და 5-ში ვიარე ადგილიდან მე ეხლა გავზომე რა. ნუ ეხლა როგორ 1.5 საათის უკან გავზომე. პრიკოლის პონჩი მაინტერესებდა რა, რამდენში წავა 0-100. 100-200 ცუდად კი ვიარე, 22 წამი რომ მახსენდება ჩემი ზეთი. მაღალ 10-ებში რო დადის, რაღაცა ძალიან ნელი მეჩვენება ჩემი ჯიპი. 330 ცხენის ზალა აქვს 3 და 7. ოღონდ ეხლა ჩემი მანქანის წონა არის 2 და 200. ჩემი მანქანის წონა. შენი 2 ხო არის 2 ტონა? 1800 რაღაცა მე. 1800 რაღაცა, ანუ შენი უფრო მსუბუქი არის. ჩემი არის უფრო მეტი ცხენით და კოლოფი მაქვს 7 შქარიანი. და უფრო ახალი კოლოფის პონჩი უფრო სწრაფად მირთავს რა. ეხლა არ ვითხვი რომ როგორც Porsche შიფტავენ ისე ვერ შიფტავს. ოღონდ რავი, შედარებით ძველი FX-ის და ახალი FX-ის ძალიან დიდი სხვაობა არის გადართვაში. რავი, ვნახოთ ეხლა გადავждები და ნახავთ. საინტერესო იქნება რა, просто სხვაობა ვნახოთ ძველის და ახალის. короче, პირველი 40 შიშკარე ვერ გადავრთეთ იცით? პირველი დავარტყმევინე. короче, პირველი შიშკარე დავარტყმევინე, პირველიდან დაჭერა ვაფშე არ ღირს. ვერ მოვასწარი. ანუ კი წამოვარტყი, ოღონდ ცოტა გვიან მომივიდა, რავი, ამ ჯიპით არ მიგაზავია მე და არ ვიცი რა დროს უნდა წამოვარტყო რომ წავიდეს. და ეხლა რავი, მოუტრიალდე და ვეთქვი მეორედან დავაჭიროთ. короче, ხო წავარტყმევინე. მერე ხო გადავრთე, სამ გადაირთო, короче, 1-2 წამი დავხარჯი. 1-2 წამი.
Короче, იტოქში გამოდის, რომ რავი, ძალიან გავდივართ რა. ანუ ძალიან დიდი სხვაობა არის ძველის და ახალის. ძალიან. და შედარებით ეხლა არ ვიტყვი რომ 3 და 5 ცუდად დადის რა. ანუ ქალაქისთვის მაგრა გაისწორებთ რა. on თავის პონჩი რა, კრასოვერი არის, ახალგაზრდული არის, თან ძვირიც არ ღირს. ოღონდ აი ესა უკვე ახალი კუზოვი რომელიც გამოვიდა, ეს არის ბევრად რბილი, წყნარი, ანუ უფრო ისეთია რა. ვიძეს მაგარი არის რა, ახალგაზრდა ბიჭისთვის მაგრა გაასწორებს რა. თუ გაგისწორდებათ რამე გოგო თუ გაიცანით, სადმე რო წახვიდეთ, თუ გინდა სიონზე რო ახვიდეთ, короче, სადაც გინდა წესით გაივლით. ეხლა ოფროუდზე რო შეხვიდეთ, რამე ტალახში შეიძლება გაიჭედეთ, როგორც მე გავიჭედე თავის დროზე. Und meins ცუდი მანქანა არ არის, თან თავის ფასისთვის ძალიან გადასარევი მანქანა არის. კიდე ერთი ზაიზდი უნდა ვშინჯოთ, ადგილიდან ჩავაჭერთ. ცოტა ადრე კი წავიდა, ოღონდ ეხლა დავეწევით და წესით უნდა გავასწროთ. Короче, ადგილიდან თუ მომეჭიმა გადახვდებოდი, ოღონდ პროსტა დრაივიდან დავაჭირე რა. მე მეგონა ცალხიდიანი უფრო ბევრი ხანი იბუქსავებს რა. ადგილიდან გაზომილი მაქვს, ეს მანქანა მიდის ყველაზე კაი დრო ადგილიდან რაც დავწერეთ ჩვენ 6:27. ოღონდ ცოტა დაღმართი იყო რა, თორე ქარხნულად დადის 6:09 რა, ასე წერია. ეს მანქანაც ქარხნული არის. არაფერი გადაკეთებული არ არის როგორ ჩემზეთში და რავი არც უნდა გადაკეთება რა. ცუდი დროები ჯიპისთვის არ არის. ეხლა 2 ტონა 200 საკაიფო არის. Так что გირჩევთ, FX-ის ყიდვა თუ გინდათ, ისე რო თქვა რაღაც რო ფუჭევადი არის და რაღაცა არ არის. 1 წელი და 3 თვე მყავს ეს მანქანა, ძალიან კმაყოფილი ვარ რა. წვით კიდე თხევადი გაზის ჩაყენება კი შეიძლება ამ მანქანაში და უფრო ცოტას დაწვავს. ოღონდ რავი, ისე რო თქვა რომ ყოველ დღე და ძალიან ბეროს დავდივარ, არა. ანუ ზეთით უფრო ბეროს დავდივარ და ზეთი მიწვავს 19 ლიტრს. ეს მყავს მანქანა შაბათ-კვირას რო გამოვიდე გავიტასავო. ან ძალიან რო ყინავ ზეთით რო ვერ გამოდიო, თორე ყოველ დღე დავდივარ ზეთით. ჩემპიონში ვისწორებ, დაჟე ქალაქში მეხანიკა რო არის არ მღლის რა მანქანა. აჰა, მეგობრებო. ნახეთ თქვენ დღეს FX-ების განხილვა და ასევე გარბენების, ნახეთ როგორი არის FX-ებმა. მე ვთვლი რომ საკმაოდ ნორმალურად და კარგად დადიან, თავის გაბარიტებთან, წონასთან და ცხენებთან შედარებით. საკმაოდ კმაყოფილები არიან მეპატრონეები. ერთის მეპატრონეს, მეორის მეპატრონეს. ისე იარეს როგორცაც მოველოდით. დანარჩენი შემდეგში დაგიბრუნდებით უფრო საინტერესო ვიდეოებით, უფრო საინტერესო მანქანებით. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. აბა დროებით.